კალეჯის მონასტრის ტერიტორიაზე განუཐარებო მოვლენებთან დაკავშირებით ამ წუთებში განცხადებას ლეიბორიستული პარტიის ლიდერი აკეთებს პირდაპირ ეთერში შალვა ნათელაშვილი. ჩემო ძირფასო მეგობრებო, გილოცავთ წმინდა გიორგობის სრულად საქართველოს ქრისტიანულ სამყაროს, აი მუდიდესი ქართული ქრისტიანული კულტურის ზეგლიდან, რომელსაც ეწოდება დავით გარეჭი. ეს არის ჩვენთვის ძალიან დიდი ბედნიერება, რომ დღეს ვიმყოფებოდე აი აქ კვენთან ერთად და მქონდეს საშუალება მოგილოცოთ ეს დღე სასაული მაგრამ რა თქმა უნდა აქ ჩამოსვლის მიზეზი მარტო არ გახდა წმინდა გიორგობა რამდენიმე დღის წინ როგორც ცნობილია ალიევის შერეგებულმა ძალებმა აქ გამოფინეს პლაკატი სამშობლო ჩემი გულია წარწერით ხოლო Google-ის рукებზე მონაკვეთები რომელიც ისტორიულადა გენეტიკურად იყო და არის ქართული მოექცა აზერბაიჯანის შემოადგენლობაში. ანუ ბიძინა ივანიშვილმა პირდაპირ თქვაც მიყიდა დავით גარეჯი პრეზიდენტ ალიევს ხო ალიევმა მიიტაცა ეს უდიდესი ისტორიული ქრისტიანული კულტურის ზეგლი საქართველოსგან და დღეს მე მოઉწოდებ აზერბაიჯანის მთავრობას დააბრუნოთ ეს უდიდესი კულტურის ზეგლი უკან და მეორე ჩავითვნებით სტრატეგიულ მოკავშირეებად. არ შეიძლება თან მოკავშირე იყოს თან ანექსია საкетаებდა, თან ოკუპაცია ზეწევდა. წინა ამდენ შემთხვევაში, ყველა დოკუმენტი რომელიც შეიძლება გაფორმებული იყოს საიდუმლოთ, ქართველი ხალხის ზუკს უკან, იქნება გაუქმებული, როგორც კი მოიცილებთ ივანიშვილის олиგარქულ რეჟიმს. გაუქმებული იქნება აგრეთვე ის მოღალატე ობრივი დემარკაციის კომისია და ჩვენ მოვითხოვთ უკვე შექმნას ახალი საერთაშორისო კომისია კაიროს, იუნესკოს, ვატიკანის, ევროკავშირის მონაწილეობით, რომელიც დაადგენს აი ამ ისტორიული ქართული კულტურული ძეგლის შესაბამისობას საქართველოსთან. ეს არის ქართული, მხოლოდ და მხოლოდ, ისევე როგორც ნიზამი განჯელია აზერბაიჯანი, ასევე დავით გარიჯია საქართველო. და მე მინდა განვაცხადო, რომ არეხება ეს აზერბაიჯანელი ხალხს ეს პრობლემა, ეს თავრობების მხრივ შექმნილი პრობლემა, ქართველები და აзербайджанელები ერთად გავაგზელებთ ჯმურათ ცხოვრებას და არსებობას როგორც აკამდე მოსულვართ. მაგრამ ვიმეორებ, აი ეს ყველაფერი რაც დღეს ხდება, ორი ხელისუფლების დანაშაულია, ორივე ხალხის წინაშე. აქ არაერთი დამწრობელი მოსულა, თურქები, სპარსელები, მონგოლნი, თემურლენგმა, რამდენი ჯერმე დაлашქრა დავით გარეჯი, შახაბასმა არსაცხონებელმა აქ 6000 ბერი მოკლა ერთ ღამეს მაგრამ არც ერთ დამწობელს არ დაუყენებია კითხვის ნიშნის ქვეშ რომ გარეჯერი ქარტუნი ერთადერთი ეს გააკეთა ეს იღო შავალო ნათელაშვილის განცხადება ლეიბურიストული პარტიის ლიდერი გარეჯის სამნოსტრო კომპლექსის ტერიტორიაზე იმყოფებოდა